ბრუნდით ძვირფასო ტელემაყურებლობა გრძელდება გადაცემაში უადღე ქუთაისშიც და როგორც გითხარით და გაუწყეთ ზედმეტად არაჩვეულებრივ ქალბატონთან ერთად დაგიბრუნდებით ხო რა თქმა უნდა მე ჩემს დაპირავებს ყოველთვის ვასრულებ და მინდა კიდევ ერთხელ წარმოგიდგინოთ და გაგაცნოთ ქალბატონი მადონა დიდიძე ადვოკატი და ტელეკომპანია მეგათივის ადმინისტრაციული მენეჯერი შუადღე მშვიდობისა ქალბატონო მადონა ძალიან მიხარია რომ ჩვენთან ერთად ხართ მოგესალმები ნუ ორშაბათია დღეს ის მუხტი რომელსაც ეხლა ჩვენ ასე რომ ვთქვათ ერთმანეთს ვაჩუქებთ გაგყვება სამუშაო კვირის ბოლომდე ასე რომ დარწმუნებული ვარ პოზიტივებს არ დავიშურებთ ერთმანეთს და შესაბამისად სრული კვირა და დარჩენილი დღეები იქნება ძალიან კარგი ნაყოფიერი მოგესალმები თუ გაქვთ სურვილი მოგესალმეთ და აუცილებლად ვაუწყოთ ტელემაყურებლებს თუ რა თემის შესახებ ვისაუბრებთ ჩვენ მოგესალმები ნანუ კი მოგესალმები ჩვენს ტელემაყურებელს და ჩვენ დღეს ვისაუბრებთ იმ აქციის შესახებ რომელიც 22 დეკემბერს გამართა ჩვენი ტელევიზია აქცია, რომელსაც ძალიან კეთილი ადამიანები შემოუერთდნენ და ზედმეტად გულწრფელად შეეცადნენ, ვისაც როგორ ხელეწიფებოდა, აღმოეჩინა დახმარება იმ ადამიანებისთვის, ვისთვისაც ეს სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია. მას შესაძლოა ძალიან მოკლე ჩავაფასო, ზოგადად აქციას ტელეკომპანია მეგათივისთვის იყო პირველი ამ შემთხვევაში, როგორც პირველი ამ რანგში, როგორ შეაფასებ და შემდგომ ის ადამიანები, ვინც ჩაერთვნენ, მიმოვიხილოთ დეტალურად. დიახ, ნანუ კი მოგახსენებ, რომ ეს აქცია და ზოგადად იდეა ამ აქციის წამოვიდა იქედან. ჩვენ ტელევიზიას ძალიან ბევრი სიუჟეტი აქვს გადაკეთებული, ისეთ შეჭერვებო ოჯახებზე. გარკვეულ ოჯახებს მართლა მნიშვნელოვანი დახმარება მოუჩინა. ადგილობრივმა თვითმმართველობა, მუნიციპალიტეტებმა და ასე შემდეგ, მაგრამ იყო ოჯახები, რომლებზეც ვერ იქნა გამოხატული ისეთი ყურადღება. ამიტომ ჩვენ გვინდა პირველ რიგში აი ზუსტად იმ ოჯახებს დავეხმაროთ. აქციაზე შემოწირული თანხებით, საჩუქრებით და ასე შემდეგ. და გარდა ამისა, ამოვიღეთ კიდევ შეჭირვებული, ძალიან შეჭირვებული ოჯახების, ბავშვიანი ოჯახების და სოციალურად დაუცველების, რომელსაც მართლა ვერ ექცევა სათანადო ყურადღება. და გვინდა რომ ეს თანხები, ეს ურსაც ამოვაგეთ, რაც იქნა შემოწირული, გადავანაწილოთ აი ამ ოჯახებზე. მიუხედავად იმისა, რომ ეს ჩვენი პირველი ასე ვთქვათ, სტარტი იყო, პირველად მოხდა ესეთი აქცია ჩვენს ტელევიზიაში. მიუხედავად ამისა, არ იყო ცუდი შედეგი. მეც ველოდით მეტ აქტიურობას რეგიონებიდან, თვითმმართველობებიდან, მუნიციპალიტეტებიდან, მაგრამ ნუ რაც იყო, არ იყო ცუდი შედეგი. შემოვიდა ძალიან ბევრი საჩუქარი, ფინანსური შემოწირულობა, წიგნები და არ ვიცი, ათასი რაიმე. და შესაბამისად, მოდი გვიამბეთ აბა ეს ადამიანები, ვინც ჩაერთო. დიახ, სია. მოდება გადავუხადოთ მათ პირველ რიგში. საკმაოდ რთელია და ამიტომ ვინმე რო არ გამორჩეს თქვენს დაბარტვით. ჩავიკითხა აუცილებლად, დიახ. აა ესე იგი პირველი შემოწირველი იყო ფარმაცევტული კომპანია მედინიუსი, რომელმაც აქციამდეც გადმოგცა საკმაოდ სოლიდური ფინანსური შემოწირულობა, რითაც ძალიან დიდ მადლობას უხდით ბატონ რაჟდენ ფაიკიანს. ნამცხრის სახლი ნეტა იყო, რომელმაც ტკბილეული გვისახსოვრა. ახალ წელს რა ალამაზებს ერთ-ერთი ატრიბუტი ეს არის ტკბილეული შესაძლებლად. შემდეგი უნდა ვთქვა უცებ და უღრმესი მადლობა უნდა გადაუხადო სასტუმრო ფემილის, რომელმაც ძალიან ძვირადღირებული სათამაშოებით გაალამაზა ჩვენი აქცია და ძალიან ბევრ ბავშვს გავახარებთ ამ საჩუქრებით. ინერეთის მეცნიერთა კავშირი სპექტრი და მისი წარმომადგენელი ქეთი მცხაკაია შემოუერთ და ამ აქციას და დიდი მადლობა მათ ამისთვის. მედია სახლი პოსკრიპტუმი ნატო გუბელაძის სახელით და მათი პარტნიორი ორგანიზაცია თელავის ღვინის მარანი ძალიან ძვირადღირებული თითქმის 400 ლარის ღირებულების ძვირფასი წიგნები შემოუერთ და ამ აქციას. თავბათა დიალოგი რიგდოგი ფინანსურად დაეხმარა აქციას. ვოლდვიჟენი ჩაგვერთო აქციაში. ბავშვებმა წარმოადგინეს თავიანთი ხელთნაკეთი ეს აქსესუარები, სახალხო ნივთები, ძალიან ლამაზი ნივთები იყო და მოაწყეს გამოფენა გაყიდვა და შემოსული თანხა. მართალია მცირედი იყო, მაგრამ მაინც ძალიან საინტერესო იყო. სამომავლო იყო, დიახ, მათი ჩართულობა ჩვენს აქციაში.
აგრეთვე ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო უნივერსიტეტ ქუთაის, მათ სურსათცანო ვაგე შემოგწირეს და აგრეთვე გააჟღერეს ძალიან კარგი ინიციატივა, რომ 2019 წელს სამ სოციალურად დაუცველ სტუდენტს დააფინანსებს უნივერსიტეტი, ასე რომ ეს არ არის ცუდი ნამდვილად. ესე იგი, კიდე ვიყო სამშენებლო კომპანია შეპესე MTM და მისი წარმომადგენელი მევლუდ გეწაძე. აი დღეს გადმორიცხა ამ ადამიანმა 100 ლარი ფინანსურად. რადიო ძველ ქალაქს ძალიან დიდი მადლობა ჩართულობისთვის. აგრეთვე კომპანია Dimers, რომელმაც სივრცის მოწყობა გაფორმებაში ძალიან დიდი როლი ითამაშა და გაგვილამაზა სივრცე. მასთან ერთად მინდა მადლობა გადაუხადო მხატვარ ანა დოღონაძეს, რომელმაც თავისი ძვირფასი ნამუშევრებით, ნახატებით გაგვილამაზა ძალიან ჩვენი სივრცე. აქვე მინდა პოლიმერულ კომპანია MBM-ს დიდი მადლობა გადაუხადო, რადგან სრულიად უსასყიდლოდ დაგვიმზადეს მოსაწვევები, რომელთაც მოვიწვიეთ დამსწრეს საზოგადოება. დიდი მადლობა აკო ანდღულაძეს ფინანსური დახმარებისთვის, აგრეთვე ხვიჩა ვაშაყმაძეს დიდი მადლობა, საჩუქრები გადმოგცა. აგრეთვე ჩვენს აქციაში ჩართულები იყვნენ პოეტები ბექა ფოცხვერია და პოეტი ეკა გოგიბერიშვილი. ქალბატონმა ეკამ აქვე მინდა აღნიშნო, საჩუქარი გადმოგვცა ძვირფასი, ძვირფასის საყურე, ვერცხლის საყურეები მარგალიტებით და ალბათ რა ვიცი, ერთ ქალბატონს ფიქრობთ რომ მრავალშვილიანდე და სკოლაზე შეჭერებულს გადავცეთ ეს ლამაზი საჩუქარი. აგრეთვე უმნესი მადლობა მინდა გადაუხადო გიორგი დარახველიძის სახელობის ხელოვნების კოლას, რომლებიც ჩაგვერდნენ ძალიან აქტიურად, ძალიან ბევრი ხალხური სიმღერა შეასრულეს და გაგვილამაზეს ჩვენი აქცია და მათთან ერთად რა თქმა უნდა უღრმესი მადლობა ანარექსა და სპექტრს, რომლებიც ძალიან პორტრეტს უკაცრავს, რომლებიც ძალიან აქტიურად იყვნენ ჩართულები მთელი ამ კვირეების განმავლობაში და მართლაც ბოლოსკენ, აქციის ბოლოსკენ მართლა თავისი დრაივ შემოიტანეს. როგორც მე ვიტყვი ხო? როგორც შენ იტყვი და გიყვარს ეს. და როგორც ფლობ ინფორმაციას, ვისაც კვლავ აქვს სურვილი. დიახ, ამასთან ერთად მინდა ვთქვა, რომ იყო ზარები. რამოდენიმე არასამთავრობო ორგანიზაციამ დააფიქსირა, რომ ესე იგი ფიზიკურად ვერ მოახერხეს ჩვენ აქციაში მოსვლა და ჩართვა, მაგრამ ფინანსურად აუცილებლად გადმორიცხა ნან ანგარიშე თანხებს და ძალიან დიდი იმედი გვაქვს რომ ეს SMS-ები აუცილებლად გამართლდება და შესაბამისად აქცია ამოიწურა 22 თუ შეიძლება ახალ წლამდე კლავაც. ახალ წლამდე არის შესაძლებელი, ვისაც აქვს სურვილი, თუ კი დიდი სურვილი გაქვთ რომ გააკეთოთ ესეთი სიკეთე, ჩვენი ანგარიშის ნომერი ჩვენს Facebook გვერდზე არის და შეგიძლიათ რომ გააკეთოთ. მოკლედ სურვილის ქონის შემთხვევაში ძალიან იოლია რომ იპოვონ საჭირო რეკვიზიტები მისამართით და შესაბამისად გავახაროთ ეს ადამიანები, ვისაც ძალიან ჭირდება. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო მადონა, ჭეშმარიტად იმსახურებენ ეს ადამიანები მადლობის გადახდას, რომ მომავალშიც ეს მათთვის არ არის უცხო ბევრი მათგანისთვის, მაგრამ მომავალშიც ეს უტოვებს გარკვეულ მოტივაციას, რომ ყოველთვის გააკეთონ სიკეთე. და სრულდება 2008 წელი ქალბატონო მადონა, მოდი შეაფასოთ თქვენთვის რამდენად წარმატებული იყო, რა პოზიტიური მოვლენები იქნა გამორჩეული და ზოგადად რა მოგიტანათ 2018 წელმა, ესე თუ გაიხსენებთ ძალიან მოკლედ დროში. ნამდვილად პოზიტიური იყო 2018 წელი. მინდა გითხრათ 2018 წელს მე თქვენს გუნდს შემოუერთდი. ძალიან მიხარია ეგ ამბავი და აქვე აღვნიშნავ იმასაც აქციასთან დაკავშირებით, რომ გვინდა რომ ეს აქცია ერთჯერადი სახის არ იყოს. 2019 წელსაც და მომდევნო წლებშიც ეს რაღაცნაირად ტრადიციად ვაქციოთ და ყოველ ახალ წელს მსგავსი ტიპის აქციები მოვაწყოთ და იმედი გვაქვს რომ უფრო მეტი და მეტი ადამიანი შემოუერთდება შემდეგ ამ აქციას და უფრო მეც და მეც გავახარებთ. ასე რომ მე ვთვლი რომ 2018 წელი ძალიან კარგი პოზიტიური წელი იყო ჩემს ცხოვრებაში და მინდა რომ ყველა ცხოვრებაში ასული წლებით და მომდენოც უფრო და უფრო კარგი და მოკლედ სიკეთის კეთებიდან ამ მოტივზე სრულდება ხო 2018 წელი და რა სურვილები გაქვთ 2019 წლის მოლოდინები მითხარით. ალბათ ნებისმიერი ასაკის ადამიანს არ აქვს ნიშნობა ეს მხოლოდ ბავშვი იყოს 5 და 7 წლის პირობითად მათ ყოველთვის სურვილები, ბედნიერი წელი ქონდეს ადამიანებს, მინდა ღიმილი ქონდეთ სახეზე, ქონდეთ მიზეზი რომ გაიღიმონ ადამიანებმა
და მინდა ჩვენც ჩვენმა ტელევიზიამ ცოტა რაღაცა პატარა წვლილი შევიტანოთ ამ საქმეში. ძალიან გამიხარდება თუ ასე იქნება. ძალიან კეთილი სურვილები, ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად, მოკლედ, კეთილი ადამიანებო, თუ კი გაქვთ სურვილი, ახალ წამდე თითქმის ერთი კვირა არის დარჩენილი ფაქტიურად, მაგრამ აი ამ დროის განმავლობაში შეგიძლიათ ჩაერთოთ, მობრძანდეთ და თქვენი მცირედი წვლილი მაინც შეიტანოთ იმისათვის, რომ გავახაროთ ადამიანები. მათ ძალიან დიდი მოლოდინები აქვთ, იყო გალბატონო მადონა, როგორც ვფიქრობ, ინფორმაცია ძალიან ბევრი არის და დაინტერესება, რა კუთხით მოხდება მათი დახმარება. ასე რომ არ გაუცროთ იმედები, ხო? ნამდვილად, ნამდვილად ვცდილობთ, რომ მცირედით მაინც აი ჩვენი სიების გარდა ძალიან ბევრმა დაგვირეკა, ვინც გაიგო ამ აქციის შესახებ და ადამიანებს აქვთ მოლოდინი, რომ ჩვენ მათ დავეხმარებით და მინდა რომ არ გაუცროთ მათ ეს იმედები და გავახაროთ ისინი აუცილებლად. ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად, ბედნიერ შუა დღეს და წარმატებულ სამუშაო კვირას გისურვებთ. გძურებით დაგემშვიდობებით, ქალბატონი მადონა დიდიძე, ადვოკატი და ტელეკომ მეგატივის ადმინისტრაციული მენეჯერი გსტომრობდა ძვირფასო ტელემაყურებლობა. კვლავ შევისვენებთ რამოდენიმე წუთით და დაგიბრუნდებით. არ უნდა გადართოთ შესაბამისად დარჩით ჩვენთან ერთად როლით.